და საქართველოს დაჭრა თბილისში შემთხვევა ნაძალადევის რაიონში გუშინ მოხდა. დაჭრილია სამი ადამიანი. ზესტაფონის ქუჩაზე გვიან ღამემდე მუშაობდნენ პოლიცია და ექსპერტ-კრიმინალისტები. შემთხვევის ადგილას იყო სისხლის კვალიც. ადგილობრივების ნაწილის ინფორმაციით მათ რამდენიმე გასროლის ხმა გაიგეს. ნაწილი კი ამბობს, რომ დაჭრილები ავტომობილით სხვა ადგილიდან მივიდნენ და გზა ვეღარ გააგრძელეს ფიზიკური დაზიანების გამო, რა დროსაც პოლიცია და სასწრაფო დახმარების ჯგუფი თავად გამოიძახეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 120 მუხლით მიმდინარეობს, რაც ჯანმრთელობის განზრახ სუბუქ დაზიანებას გულისხმობს. შესაბამის სამსახურს მიმართეთ, გეტყვია ყველაფერს. ჩვენ გახო ის შესაბამის სამსახური მე არა ვარ მაშინ. მე რად მითხეს, ეგ ჩემი საქმეა. მე არ ვარ ვალდებული, თქვენ გაქცეთ პასუხი. ზრულა გავიგე. მან დახლობი იყავი ეკლესიასთან, იქ მოვიდა ხმაური. და ეხლა გამოვიარე და რას ხვდა პოლიცია. ბევრჯერ იყო ეს როლის ხმა თუ? ერთ სამჯერ, ოთხჯერ იყო ესე დაახლოვები. როგორც ვიცი, ეხლა დაჭრილებს არა. ანუ აქ არაფერი არ მომხდარა. ერთი პოლიციის ხმა იყო, რომ ხალხი გამოვიდა, როცა მოვიდა პოლიცია და სასწრაფო. დაჭრა თუ როგორ არის, აქ არ მომხდარა. სააღაცილა ხო და აქ არ ყო მაგას გეუბნები ხო მანქანით მოვიდნენ ნამ დაჭრილები ხო იყვნენ მანქანაში სისხლიან გადმოვიდნენ და დაიღვარა სისხლიც რომ უცბად მოხდა და უცბად წაიყვანეს ეგენიც